ეხლა მოდი ბექას ვკითხოთ, სად მივდივართ. ბექა, გამარჯობა, მოგესალმები. გამარჯობა მარია. ჩვენ ეხლა მივდივართ, როგორც მოგეხსენებათ, ჩინური ახალი წელი ახლოვდება, თებერვლის 15 რიცხვში იწყება და დღეს ჩვენ გვაქვს ჩვენი ასოციაციის ღონისძიება, სადაც იქნება ძალიან წარმატებული კომპანიის წარმომადგენლები, კომპანიის დამფუძნებლები და გვაქვს წლიური შეხვედრა, სადაც განვიხილავთ 2026 წლის მიმართულებებს. და მათ შორის ერთ-ერთი მიმართულება არის საქართველოში ვიზიტი, თავისუფალი ეკონომიური ზონების მონახულება და შესაძლებლობა იმისი, რომ ამათი საწარმოები რაღაც ნაწილი გადმოვიტანოთ საქართველოში, რომ ვხვდეთ მათი წარმოება საქართველოში და შემდგომ შუა აზიის ბაზრის დაკმაყოფილება, ევროპული ქვეყნების დაკმაყოფილება და რა თქმა უნდა საქართველოს ბაზრის დაკმაყოფილება. აი ამ ღონისძიებაზე მივდივართ მე და ჩემი პარტნიორი მისტერ ძენი. Hello, ძენ. Hello. ახლა განახებთ როგორი.